მოგურმესი მადლობა მოწვევისთვის გაზეთ პრაიმ ტაიმს ხელმძღვანელობას. არ მიყვარს პრესასთან ხშირი ურთიერთობა, მგონია რომ 20 წლის განმავლობაში შეიძლება დავღალე კიდევაც. ამიტომ ხშირ გამოჩენას გაურბივარ ხოლმე პრესასთან. ამიტომ მომავალში თუ მაქსიმალურად შეეცდებით, რომ მე ხშირად არ მომიწვიოთ, მადლობელი დაგჩებით. რა თქმა უნდა, უმთავრესი მიზეზი, ერთი პატივია, რა თქმა უნდა, მოწვევა ამასთანავე, რა თქმა უნდა, 27 სექტემბრის ღონისძიება არის კარგს მომდგარი და ძალიან უღელავ. ამასთანავე, ნუ რამოდენიმე საკითხი, რომელიც ორგანიზაციაში, რომელიც სულ ახლახან შეიქმნა, საქართველოს ლეგიონში დაგროვდა და ჩავთვალე, რომ თქვენი მეშვეობით საჯარო გამეხადა და იქნებ შედეგზე იყოს ორიენტირებული ჩემი განცხადება. პირველი, საქართველოს ლეგიონის შექმნისთანავე უმთავრეს ამოცანად დავისახეთ ადამიანი. რო ეს საკითხი ჩვენ ქვეყანაში ადამიანი თუ სახელმწიფო უკვე 20 წლის განმავლობაში მაინც ხდება წინააღმდეგობის წარმოშობის საფუძველი ერთის მხრივ სახელმწიფო ძლიერება ეს სარე რომელიც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ტერიტორიული მთლიანობისთვის მეორე მხრივ ადამიანი კვლავ რჩება ჩვენ ერთად ჩემთვის და ჩვენი ორგანიზაციისთვის საფუძვლად იმისა, რომ ჩვენ მათი ტკივილი გავიზიაროთ და მხარდაჭერა აღმოვა. ანუ თუნებას დამთავრდ, პირველი ადამიანთან დაკავშირებით საკითხებს დავაყენე, რომელიც ყველაზე მტკივნეულია ჩემთვის და წავაწყდეთ წინააღმდეგობას. ეს შექმნისთანავე ჩვენ ორგანიზაციაში უამრავი ადამიანი მოვიდა, იმიტომ რომ მის რაღაც უსამართლობასთან, კანონის უზენაესობასთან დავაყენეთ აქტუალურად ჩვენი ორგანიზაციის სამოქმედო გეგმებში, ერთ-ერთ მთავარ ამოცანად და მობრძანდა უამრავი ადამიანი, რომელმაც რაღაც კუთხით ითხოვა ხარდაჭერა და დახმარება, რომელმაც ვერ ნახა სამართალი თუ ელემენტარული ხელმისაწვდომობა სიცოცხლისათვის. მინდა თქვენი მეშვეობით დღეს გამოვიყენო ეს ტრიბუნა და პირველი აღნიშნო. აი მინდა რომ ვიყო კონსტრუქციული ამ სახელმწიფოში, არ მინდა რომ ერთხელ მე მომიწია რაღაც სამოქალაქო დაპირისპირებაში მონაწილეობა და მაქვს სურვილი რომ მეტი აღარ აღმოჩნდე ამ დინებაში. მინდა ვიყო კონსტრუქციული, კეთილი, კეთილშობილი, მადლიერი, მაგრამ სამწუხაროდ ვაწყდები იმას, რომ მე ვთავაზობ კეთილშობილებას, კეთილმოსირნეობას, ისინი მთავაზობენ, რომ ვიყო ბოროტი, გაბოროტებული და სასტიკი და უსამართლობისთვის მებრძოლ. მე ვთავაზობ, რომ ყოველ კეთილ საქმეზე ვიყო მადლიერი ხელისუფლებას, ისინი მთავაზობენ, რომ მე ვიყო გაბოროტებული და მებრძოლი დაპირისპირებული. აი ეს არის პირველი თემა და ორ მაგალითს მოგიყვანთ მე გამოვიყენებ დღევანდელ სტუდიას. პირველი, თავბატონო ზია, აი მომზადდით რა და ეს თავზე. ერთხელ ბატონმა ციკლაურმა გააკეთა განცხადება პარლამენტის წევრმა რა და მზადდება. გააკეთა განცხადება, რომ ყარყარაშვილისგან ქართული არმია უნდა დავიცვათო, გახსოვთ ალბათ ესეთი განცხადება იყო. მომართა ქალბატონმა ნელემ შვილთან დაკავშირებით. შვიდი მზია მოკაცრავად. შვიდი წელი მსახურობდა სპეცდანიშნულების სამხედრო ნაწილში მისი შვილი, საბრძოლო მოქმედებებში განვლო. საბრძოლო მოქმედებები განვლო. დილის
8 საათზე სამსახურში მანქანით მიემგზავრებოდა და გზაში გარდაიცვალა ავარიისგან. ავტოსაგზაო შემთხვევისგან. ნაიღუპა სამხედრო მოსამსახურე წელიწადია ქალბატონი ეძებს სამართალს. 7 წელი ადამიანი იხდიდა დაზღვევას და იმისთვის, რომ თურმე მანქანის სიჩქარე იყო გადაჭარბებული 10 კმ/სთ თუ 20 კმ/სთ, არც პენსია და არც დაზღვევა თურმე არ ეკუთვნის ჯარისკაც, რომელმაც 7 წელი ემსახურა სამშობლოს. აი რო ვუყურებ ყოველ მოსვლაზე მე მცხვენია ქალბატონი მზიასე, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ვეხმარებ. მინდა რომ აი ეს ერთი საკითხი, ქალბატონი მზიას საკითხი შეისწავლო, გაახმოვანოთ და ისევ მიუმართოთ. არ ვიცი კანონის ინტერპრეტირება როგორ ხდება, მაგრამ 7 წელი თუ ემსახურა ადამიანმა და იხადა დაზღვევა, სიცოცხლის დაზღვევა, რა მნიშვნელობაა სამსახურში მიმავალს გზაში 10 კმ/სთ გადააჭარბა თუ 15 კმ/სთ. აი ვერ ხვდები კანონის ინტერპრეტირება როგორ არის, რომ 7 წელი სადაზღვევო კომპანია მისი ხელფასიდან ფული აიღო და იმისთვის, რომ ადამიანს სამსახურში მიეჩქარებოდა, გარდაიცვალა და მას არ ეკუთვნის თურმე არც დაზღვევა, არც პენსია და არც არა. ეს ერთი საკითხია. მეორე საკითხი, ბატონო გრიშა, ჩემ გვერდზე დამზადეთ, არ ჩამოიხსნა სახეზე. ტაიმ ტაიმა შესანიშნავი საქმე გააკეთა და ძალის კამი მოწიენა. მიეც სულოს კამია. შესანიშნავი საქმე გააკეთა წიგნის გამოცემასთან დაკავშირებით, საერთ ამ ღირებულებების გამტკიცებასთან დაკავშირებით. და მე ჩემი პატივისცემა არის უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ამგვარი აქტ ინიციატივები გვიცოცხლებენ ჩვენ და წარსულს და ყოველმა ტკივილმა ჩვენ უფრო უნდა გაგვაძლიეროს და უფრო ძლიერი უნდა გამოგვიყვანოს ქვეყანა. ახლა მე მოვედი პრაიმ ტაიმთან შველისათვის ერთ საკითხს. ბატონი გრიშა მსახურობდა ჩემ დროს აფხაზეთის ომი განვლო ჩემთან ერთად სომეხი ეროვნების საცურიანი დრონის სატანკო ნაწილში, ასეულში. ამის შემდეგ 2008 წლის ომის დროს თბილისის მერიის სასწრაფო დახმარების სამსახურში მუშაობდა, მივლინებული იყო ომის დროს. ამის შემდეგ 14 აგვისტოს, როდესაც 160 დაღუპული მებრძოლის გადმოსვენების საკითხი იყო, გადმოსვენების საკითხი ასევე მივლინებული იყო, პირადად მონაწილეობდა გახსნილი ცხედრების ამოთხრაში, გადმოსვენებაში. ბევრმა იცით ალბათ, რომ დროთა განმავლობაში ცხედარის გახსნის შემდეგ სუნიაკ ვირუსია დაავადება ეტყობა აი ამ ამოთხრის დროს. შემთხვევით მას ან უფლის მოწმენდის დროს, ან ცრემლის მოწმოდის დროს ხელი მიედო სხეულზე, მას შემდეგ დაემართა კანის კიბო. მიიღო მადლობა ბატონი გიგი უგულავასგან, მიიღო მადლობა, შეასრულა თავის მოვალეობა, ოჯახებს დაუბრუნა მიცვალებულები. ახლა ცოტა მძიმე სურათი იქნება, მაპატიეთ, მაგრამ მე მინდა ნახოთ და ტელევიზიებით აჩვენოთ რა. აი ამ სახის კიბო, აი ამ ხელის შეხებიდან გადმოსვენების დროს განვითარდა სახის კიბო. აი მას შემდეგ ვცდილობ, რომ წერილით მიმოწერით ხელისუფლებას, ხოლო და შემდეგ მადლობა გადაუხადო, რომ აი ამისთანა დამსახურებულ ადამიანს მან რო ოპერაცია გაუკეთა და არ უნდათ რომ მადლობა ვთქვა, რომ ეს გაკეთდეს, მათ უნდათ რომ ეს შევიგინო, გავილანძღო, ვიჩხუბო და ვიბრძო. აი გადაიღეთ ეს კადრი და აჩვენეთ რა, იქნებ დახონ ტელევიზორში ხელისუფლებამ ჩამოიღეთ. აი ეს არის ჩვენი ცხოვრების რეალობა. ამის შემდეგ ჩემზე გავრცელდა 1000 ჭორი, რომ
რატოა გაბოროტებული, რატოა დაპირისპირა, არ მინდა არავისთან გაბოროტება და არ მინდა არავისთან გაბოროტება. დაპირისპირა, მაგრამ აი საშველი ვერ უნახე. აი ეს არის დამსახურება ადამიანების. ერთი მხრივ, ადამიანმა 7 წელი ამსახურა სიცოცხლეს და საშველი ვერ ნახა. მეორე მხრივ, ადამიანმა, რომელიც გულწრფელად ოჯახებს დაეხმარა და დაუბრუნა თავის მიცვალებულების შვილები, შემდეგ მას როცა გაუჭირდა საშველე უკვე აღარ არის. იმასაც არ ვაგანგებ, რომ შესაბამისად სიგვე ჯანდაცვის ამინისტროს და რაღაც. ერთხელ დაეხმარნენ პირველ ეტაპზე, სანამ კიბო განვითარდებოდა სახის 2000 ლარით. პირველად მკურნალობა მაშინ ჩატარდა, მაგრამ ამ კიბო როგორც ციცით პირველივე დღეს არ ვითარდება. პირველ დღეს რაღაც კანის დაავადება იყო, დღეს უკვე 2 წლის თავზე განვითარდა სახის კიბო და ყველგან წერილი ვეტერანთა დეპარტამენტში, ჯანდაცვის სამინისტროში, მიწერილი წერილი, მადლობებით, ყველა საშუალებებით არის თან აქვს საბუთები. პასუხი მოვიდა ჯანდაცვის სამინისტროდან, სახსრები არ გაგვაჩნია. მერიასთან თხოვნით, ვიკა დოლიძეს თხოვეთ, რომ შუამდგომლობა და მისი მეშვეობით რომ ყოფილიყო ეს ხარდაჭერა და დახმარება. დახმარება ნუ არ არის საშველი. აი ვერ გადავლახეთ. ახლა გუშინ კიდე იყო შეხვედრა და ორი კვირის შემდეგ, ეს ორი კვირა არ ვიქნებიო ვიღაცამ ჯანდაცვის სამინისტროში თუ მერიაში. ორი კვირის შემდეგ მოდი და ვისაუბროთ. ნუ აი არ ვიცი რა არის გამო. 2008 წლის 14 აგვისტოს აი მიცვალებულების გადმოსახედაზე იყო მიმაგრებული მისი სასწრაფო დახმარება და თვითონ ფიზიკური 6900 ლარზეა ოპერაცია სასწრაფო გადაუდებელი რა გაკეთეთ. ანუ ზოგი 6900 ლარზე. ცაცურიანი გრიგოლი. მზია მელაძე. მელაძე. გივი მელაძე იყო ვაჟი. ეს გენინსპექცია მითხრა უარი და აი სიგუთის სადაზღვო კომპანია მითხრა რომ ჩვენგან არ გეკუთვნითო, იმიტომ რომ სამსახურებრივი არისო და სამსახურებრივი როცა არის გენინსპექცია უნდა ანაზღაუროსო. და გენინსპექცია დამიწერა რომ თქვენი შვილის ბრალი არისო და არ გეკუთვნითო მაგის გულისთვისო. გუდის გეკეთეთ სამსახურებრივი რა არის სადაზღვო რა არის რომელი კომპანია სამსახურის დროს რომ მიდიო და ეგ არის სამსახურებრივი. კი კი და ეს უნდა ანაზღაუროს გენინსპექცია. ეს რომ ყოფილიყო აშვებულების დროს რომ ყოფილიყო ან სამსახურის საათების გარეშე, მაშინ ჩვენ უნდა აგვენაზღაურებინა. აქ გვაქვს და დაკეტილი წესავით არის ერთმანეთზე. ესე იგი, სამსახურში რო არ წასულიყო და რესტორანში რომ მოხდომოდა ეს ფაქტი, მაშინ დაზღვევას, იმიტომ რომ სიცოცხლის დაზღვევა დაზღვეული იყო, მაშინ სადაზღვევო კომპანია მისცემდა ფულს ჩვეულებრივად და გამოძიება უნდა გამოიწვიოს, ვინ გამოიწვია საავარიო სიტუაცია. და მე რო ამას დავობდი რომ გამოიწვიათ, ხო მე ჩაატარეს მეორე ექსპერტიზა და დაწერეს ჩემშილს მოუმატეს სიჩქარე და იმ მეორეს დააკლეს პირიქით. და ასე დაწერეს, რომ ჩემი შვილი ტყუოდა და სინამდვილეში იმან გადმოუჭრა ორი რეზულტატი. ისაც არა, დაღუპილია, ისაც გარდაცვლილი არის, მაგრამ მე უკვე ბოლოს მივხვდი რა რატომ გაანტყუნეს ჩემი შვილი, რომ ეს დაზღვევა არ მოეცათ ჩემთვის და მანამდე საერთოდ არ ვიცოდი რომ დაზღვევა მეკუთვნოდა და რატო